Kavkasyon, Kartveli katı Siyamak, misi Kedukhreli bunebi simbolu. Raulis Monstre, Ataslovan Kartahil Gamulili Suyadi Kedebi. Am tebze davaşkatsta Kartvel Alpinistam Telita Obebi. Ravali ateuli celia şeobo ora debcuyan isimi diyats dikiyaz da umravle şemtxovash imarjebe gibets. Dresoret, ertheti madgani, ateulobit mzervalis damprobi, Grigol Gulbani gvinda gavixseli. Am mamatsi, gambedavi mtasvlelis gareshe, 50-an წლებში ჩვენში თითქმის არ ჩატარებულა მეტნაკლებად მნიშვნელოვანი ექსპედიცია მას რომ თავისი წვლილი არ შეეტანოს. მაწუკაცობისას ისევე როგორც თაში გაზრდილი ბევრი ჭაბუკი ისიც კავკასიონის მწვერვალებზე ოცნებობდა. ძალიან მიყვარდა კლდეებზე ფოკიალი, წერდა თავის ჩანაწერებში ბატონი გრიგოლი. მინდოდა რაც შეიძლება მაღლა ავსულიყავი. Ოცნებობდი ამა თუ იმ წერვალზე ასვლას, იქიდან გადმოხედვას, ზემოდა რომ მეც კირა სოფლისა და ბუნებისათვის. ცოტა შეურაცხყოფილადაც გრძნობდი თავს, როდესაც სხვა რაიონებიდან და ქალაქებიდან ჩამოსულები მიყვებოდნენ ჩემი მთების შესახებ. Ნუ თუ მე არ უნდა ვიყო ნამყოფი ამ წერვალებზე. ჭაბუკობის ეს ოცნება კარგახანი აუხდენელ ნატურად რჩებოდა, ვიდრე ბედნიერმა შემთხვევამ ცნობილ ალპინისტ Aleksandre Nemsitsveridzes არ შეახვედრა. Nemsitsveridzes ჯგუფი 1949 წლის ბოლოს წერვალ წურუნგულას დალაშქვრის შემდეგ შინბრუნდებოდა. Სწორედ მაშინ გაეცნო გრიგოლ გულბანი ნამდვილ ოსტატებს. Გამოცდილ ალპინისტ შეუმჩნეველი არ დარჩენია ძლიერი ფიზიკური მონაცემების ახოვანი ჭაბუკი და იგი მომდევნო წელსვე Surungula Aylamas Traverse მიიწვია. Ამ ექსპედიციის მონაწილეებს რთული მარშრუტი არ ჰქონდათ გასავლელი, მაგრამ ახალბედისათვის ეს პირველი გამოცდა იყო და ისიც განსაკუთრებული მონდომებითა და სიდინჯით ასრულებდა უფროსი მეგობრების მითითებებს. იცოდა რომ ჯგუფის ხელმძღვანელი გამუდმებით ადევნებდა თვალს და მასაც არ უღალავდნია მისთვის. Პირველ გამარჯვებას მალე სხვა წარმატებებიც მოყვა. 1941 წელს იწყება ჯაფარიძეების, ალიოშას, ალექსანდრას, სიმონის ოჯახის შესახებ ფილმის გადაღება, სადაც უკვე აღიარებულ მთასველებთან ერთად გრიგოლ გულბანიც მიიწვიეს დუბლიორად. ამ სიტუაციით ისარგებლეს ქართველმა ალპინისტებმა და ალექსანდრა ჯაფარიძის თანხმობით გადაწყვიტეს გაეკეთებინათ ორივე უშბის ტრავერსი. Aleksandre Nemsitsveridzes ჯგუფს რამინ კვიციანის, ლევან ახვლედიანისა და გრიგოლ გულბანის შემადგენლობით საკმაოდ რთულ პირობებში მოუწია ასვლა. მთელი ღამე თოვწყაფ შერეული წინა მოდიოდა, მაგრამ მეორე დღეს საჭურველის გაშრობისა და მომზადებისთანავე შეუდგნენ წერვალის დაპყრობას. იმავე მარშრუტზე ქართველ მთასველებზე ბევრად უფრო ადრე გასული იყო გალპერინის ოთხეული. Რომელსაც დაეწივნენ ისინი და ქვემოთ დაშვებისას გაუსწრეს კიდეც. Საბოლოოდ ნემსიტვერეთის ჯგუფმა ორ დღე ნახევარში შეასრულა უშბის ტრავერსი მაშინ, როდესაც სარეკორდო 4 დღე ითვლებოდა. ამ წარმატებით წახალისებულებმა კიდე უფრო რთული მარშრუტი ჩაიფიქრეს, რომლის განხორციელება ჯერ კიდევ 1940 წელს სცადა ალიოშა ჯაფარიძემ. ეს იყო ცენტრალური კავკასიონის მთავარი მწვერვალების დიდი ტრავერსი წურუნგულიდან აილამამდე. 40-იანი წლების დასაწყისში ალექსანდრე ჯაფარიძის ჯგუფმა გაიარა წურუნგულა, აილამა, ნამყვანი, შხარას სამი მწვერვალი. მაგრამ მწვერვალ რუსთაველის უნაგირაზე ძიმე მეტეოროლოგიური პირობების გამო იძულებული გახდნენ დაშვებულიყვნენ ქვემოთ. ამჯერად მთასველებს განზრახული ჰქონდათ კავკასიონის ქედის 17 მწვერვალის დალაშქვრა. ამასთანავე მარშრუტი სარეკოზოდ მოკლე დროში 15 დღეში უნდა გაევლოთ. ეს ძალზე რთული ამოცანა იყო. საკმარისი აღინიშნოს, რომ მწვერვალ წურუნგულიდან, რომლის სიმაღლე ზღვის დონიდან 4222 მეტრია, ალპინისტებს უნდა გაევლოთ მწვერვალები აილამა, ორი უსახელო მწვერვალი, ნამყვანი
ოთხი უსახელო მწვერვალის ხარამდე, შემდეგ კი ბეზინგის კედელი. ეს კედელი რამდენიმე ძნელად მისადგომი მწვერვალისაგან შედგება, მაგრამ ყველაზე ძნელია აღმოსავლეთ შხარა 5000 მეტრის სიმაღლით. შხარას მთავარი მწვერვალი 5201 მეტრი, დასავლეთ შხარა 5057 მეტრი. Şimdi Rustaveli Mtsvervali, აღმოსავლეთ ჯანღა, დასავლეთ ჯანღა, კათინი, გესტოლი და თეთრინგი. Ალექსანდრე ნემსიწვერიძესთან ერთად მოიერეში ჯგუფში შედიოდნენ გრიგოლ გულბანი, რამინ კვიციანი და ლევან ნახვლეტიანი. Როგორც აღვნიშნეთ, ამ ოთხეულს ძალზე ძნელი გზა უნდა გაევლო. Განსაკუთრებით ეს ეხება ბეზინგის კედელს, რომლის სიგრძე თითქმის 16 კილომეტრია. დასველებს ამ დისტანციის გავლა მოუხდათ საშუალოდ 5000 მეტრის სიმაღლეზე უთულესი ყინულოვანი უბნებით. ამასულებით ქართველმა ალპინისტებმა საფუძველი ჩაუყარეს ტრავერსების ახალ სახეობას, ეგრეთ წოდებულ დისტანციურ ტრავერს. ექსპედიციის შემდეგ ალექსანდრე ნემსიწვერიძე თავის მოგონებებში წერდა: ტრავერსის ბრწყინვალე გამარჯვებაში უდიდესი როლი ითამაშა მოიერეში ჯგუფის წევრების სიმამაცემ და მტკიცე ნებისყოფამ. და იქვე ბატონი ალექსანდრე დასცენს: ამ გამარჯვებამ უნებურია მოგვაგონა ევროპელი მთასველების კვეხარა სიტყვები. 1925 წელს ევროპელთა ექსპედიციამ აილამაზე ასვლისას განაცხადა: კიდე 50 წელია საჭირო, რომ ადგილობრივი მთასველები ავიდნენ აილამაზე. Მაგრამ იმ გზაზე, რომელსაც ჩვენ წერვას მოვეკეცით თავზე, დასავლეთ ევროპელებს ალბათ ოცნებაც არ შეუძლიათ მით უმეტეს აქედან ტრავერსის გაგრძელება. გრიგოლ გულბანი გამოჩნდა მთამსვლელობაში ნემსიწვერიძის მეშვეობით. იგი მან საუკეთესო შტაბიძილება დატოვა შესახედავთაცა და თავისი მოქცევითა და ხასიათით. ყველგან თუ საჭირო იყო, წინ იყო და შესანიშნავად ერკვეოდა ამიდის პირობებშიდაც და ყველაფერს გზის არჩევაში, ტექნიკური საქმეების გაკეთებაში ყოველთვის მოწინავე იყო. შესანიშნავი სიარულის ტახტი ჰქონდა. Taşı her şeyle başkarı var. Normal olarak da diyor da taviz gamı çeyne mayınca da mayınca haruk var demek ki taviz tavat çanda. Taviz tavat çanda rom savuk etesi, savuk etesi tamsul eliyor. Şimdiki didi gamarcı baromelic Grigol Gulbanla moipova kartın tasul etan ertat ეს იყო 1954 წლის ექსპედიცია პამირის მაღალმთიანეთში, სადაც ჩვენმა ალპინისტებმა 5-6000 სიმაღლიანი მწვერვალი დალაშქრეს. მათგან 4-ზე ჯერ არავინ იყო ნამყოფი. საბოლოოდ კი ექსპედიცია ენგელსის მწვერვალის დაპყრობით დაასრულეს, რომლის სიმაღლეც 6510 მეტრია ზღვის დონიდან და თანაც ურთულესი გზით 1200 მეტრიანი შვეული კედლის დაძლევით. საბედნიეროდ თბილისის კინოსტუდიის ოპერატორებმა ბორის კრეპსმა და ოთარ დეკანოსიძემ ურთულესი პირობების მიუხედავად მაინც შეძლეს დოკუმენტური ფილმის გადაღება ამ ექსპედიციის შესახებ. ახლა სწორედ ამ ფილმის ფრაგმენტებს შემოგთავაზებთ. Там где გრძელდებოდა დაძაბული ბრძოლა მარქსის მწვერვალის დასაპყრობად, რაც ჩვენი მთასველების გამარჯვებით დაგვირგვინდა. Şimdi ki Engelsiz mitvarval ziyasla kadar suydu. Mitvarval tali zoma ve takbir oldu. არის ვარცისა და ბაზალტის შვეული კედელი, რომლის სიმაღლე 1200 მეტრს აღემატება. ძნელია, ამ ციცაბო კლდეზე ადამიანმა ფეხი მოიკიდოს,
მაგრამ ეს ხომ ერთადერთი გზა არის. Taslovka maşveli razı. Kuldezi amavavta modraobas tfalsa devnebe. Metat mdzimeda pasuksagevi sakmiya, kuldezir kinis paloevis çacedeba. Sul patara şetdoma çeydileba sabedis serogahtesin taslveli sakmi. Rasi prtkhile. Ra gulis uria saciro anda raoden zusti dasvatona storobisa. Toladis guli da prinvelis tvali unda kukondes, rom am simaglezev shishmat shegipros. Es aris udidesi gamotsda adamianis sulier da fizikur tsalta simtritsisa. Shemotsmeba megobrobis sitrpelis da siqvarulisa. Khams moqvare moqrisatvis tavi chirs ar damridat. Guli mis tses gulisatvis სიყვარული გზად და ხიდად და ესენიც ხომ ერთმანეთისათვის გზა და ხიდი არიან. სიყვარულის, ერთგულების ხიდი ყოველ ხიდზე უფრო მყარი და საიმედო. რაც უფრო ცნები ასახებია მწვერვალი, მით უფრო სანუყვარო ცნებას წარმოადგენს მისი დაპყრობა. აქ ამოცნებას ისიც ამძაფრებდა, რომ ენგელსის სახელობის მწვერვალზე, რომლის მიუვალობაც საყოველთაოდ იყო აღიარებული, ჯერ ადამიანს ხერხი არ დაუდგამს. Eski esda zarmatevit unda dastkultes. Ulev kerdobze midis mamatsa otkheuli. Tan da tan mizan suakhlovdebia. Idevertsi sheteva. Es umaglesi mtvervali taslovta utreknebis khotas daemovchi. Eseni arian Maksime Gvardia, Kirile Kuzmin, Aleksandre Nemsitveridze da Grigol Gulbani. Varlıyanı terakinize samat sovru barat samagrebs. Albat momavalşi akamom sileli alpinistevi. Barat sipovniya, am patara, magram tvirka sabuz, sabçot alpinizmiz ide verti pçinvale gamarcuevis. Ამილის მაღალმთიანეთის ექსპედიცია ბევრი რამეთ იყო აღსანიშნავი. უმთავრესი კი მათ შორის ის იყო, რომ ქართველმა ალპინისტებმა დაამტკიცეს, რომ ჩვენი მთამსვლელები მზად იყვნენ მსოფლიოს უმაღლესი მწვერვალების დალაშქვრისათვის. ამილის მწვერვალების შემდეგ გრიგო გულბანმა კიდევ ბევრ ექსპედიციაში მიიღო მონაწილეობა და ყველგან გამბედაობის, უღალატო მსახველის მაგალითი იყო. სწორედ მისმა უშიშარმა გადაწყვეტილება მიხსნა აილამაზე, ცენტრალური კავკასიონის მთავარი გერბის ტრავერსის 1948 წლის ექსპედიციის მონაწილენი, როდესაც გამოუვალ სიტუაციაში, ქვათაცვენაში, მოყოლილი მთასველები ჯგუფის ხელმძღვანელის წამიერი გადაწყვეტილებით უბსკურში გადახდნენ და თოპებზე დაკიდებულებმა ძლივს დააღწიეს თავი ხიფათს. გრიგოლ გულბანი გავიცანი 30 წლის წინათ. Ამ დროისათვის გრიშა გულბანი უკვე ლეგენდარული მთასველი იყო. სიც იმ პლეადაში, იმ თაობაში მთასველების, ის ცოტა ჩემზე უფროსი იყო, რომელსაც გრიგოლ გულბანი, ან როგორც ჩვენ ვეძახდით, ყველანი გრიშა გულბანი გამოჩნდა სპორტში, მან პირველსავე დღიდან დაიმსახურა
ფენომენალური ძალის და გამბედაობის მთასვლელის სახელი. ის თავის დროს ნემსერძესთან ერთად დადიოდა მაგათი ცნობილი ტრავერსი კავკასიონის, როცა გააკეთეს. მის თვისებებში მე გამოვყოფდი ორ რამეს. ჯერ ერთი წინარავის გაუშვებდა და როცა ჩამოდიოდით უკან არავის მოიტოვებდა. 1957 წელს მე გრიშა გულბანთან ერთად მონაწილეობდი სარეკორდო ასვლაში ბეზინში ჯანღის კედელზე. ეს უმაღლესი კატეგორიის კედელია, მეხუთე B, როგორც პირველი ასვლა იყო იმ კედელზე. ჩვენამდე არავის არ დაუპყრია. ჩვენთან ერთად იყვნენ მაშინ ჯოგია გუგავა, სოზარ გუგავა, ხელმძღვანელობდა ამას გრიგოლი, მე ვიყავი კიდევ ორი მთასვლელი ჩვენთან ერთად, ავლაშვილი და ბერძენიშვილი. და ეს იყო საკონკურსო ასვლა. მე მინდა ერთი დეტალი მოუყვე, როდესაც ჩვენ ვეშვებოდით უკვე, დავეპყარით მწვერვალი და რუსთაველის კულუარში. ეს არის ურთულესი კულუარი და ეს იყო უკვე აგვისტოს ბოლო და სულიად ლურჯი ყინული იყო, რა თქმა უნდა, ძალიან მაღალი დაქანების 60 გრადუსზე მეტია. ჩვენ პრაქტიკულად ჩაქუჩის გარეშე დავჭით. ჩაქუჩი გადაგვივარდა და პალოს დასმა შეუძლებელი იყო და როგორც იტყვიან, მოვდიოდით და ყოველ წუთას შეიძლებოდა რომ მოწყდე იქ წრიაპებით, თქმა უნდა. და გრიგოლ გულბანია იმ თასავით იდგა და ეს ექვსი კაცი პრაქტიკულად, რომელსაც გვიშვებდა წინ, იცავდა ზემოდან. პატარა შემთხვევა და რა თქმა უნდა ის მოწყვეტილი იქნებოდა. მაგრამ მთელი უბედურება იმაში, როცა ჩამოვედით უკვე თითქმის კულუარის შუას, ჩამოვცდით, აღმოჩნდა რომ ეს კულუარი იყო ბერგშუნდით გახეთკილი. ეს ესეთი ნაპრალია, რომელიც განივად მისდევს და ამ ნაპრალის სიგანე იყო დაახლოებით 3 მეტრი და პრაქტიკულად შეუძლებელი იყო იქ განმოსვლა, უკვე საღამოვდებოდა. და გრიშამ დავდეკით ყველა ნაპრალის პირას, თოკის გადატანა იყო იქეთ საჭირო, ავიდა ერთი 50 მეტრი ზევით აიწია, ხელოვნურად მოწყდა და ეს მოწყვეტილი კაცი ამ ყინულზე საშინელი სისწრაფით გადააფრინდა ბერგშუნს და გადაიტანა თან თოკი. ცით შეიძლება აქედან ახლა ადვილია მის ლაბორატორი, მაგრამ გაბედო ეს მთაში, როცა არის იქ, რაზე დავარდები და რა მოგივა და პრაქტიკულად გასწინო თავი ჩენი გუნდისათვის, ეს ალბათ ბევრი ამას ვერ დაიტრაბახებს. თუ ვიტყვით რა გააკეთა გრიშა გულბანმა მთასვლელობისათვის, მე მგონი ცოტა მოიძებნება საქართველოში მთასვლელი, ვისაც იმდენი გაეკეთებიოს რამდენის გრიშა გულბანს თავისი პირადი გმირობით მთაში ყოფნის. ესე იგი იყო მონაწილე ამირის ექსპედიციების, კავკასიონის ექსპედიციების ყველგან და ყოველთვის ეს იყო საიმედო კაცი, რომელთან თოქში ჩაბმა ყველას ეხალისებდა. აი, ასეთი იყო ეს უშიშარი და გამოცდილი მთამსვლელი, პიროვნება, რომლის უშუალო მონაწილეობითაც ქართველმა ალპინისტებმა არაერთი ბრწყინვალე გამარჯვება მოიპოვეს.